رومل من شکنسم آرومو پریسات میخوایم گاوز لبلات سوت کنیم سرود بان میپرم گویی چوبی ندیرت امکاریش میوت چی دمارت از آخس از خمک میوم سامیوت درس گل موسک میلیم مسی ملکس مروست ولیسا دامیس شوتا روستا ولی بپخیست خاوسالی Romelman შექმნა სამყარო ძალითა მიწლიერითა ზეგარდმო არსნი სულითა ყვნა ზეცით მონაბერითა ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა გვაქვს უთვალავი ფერითა მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მის მიერითა ეღმერთო ერთო შენ შეჰქმენ სახე ყოვლი სატანისა შენ დამიფარე ძლევა მეც დათრგუნვათ მე სატანისა მომეც მიჯნურთა სურვილი სიკვდიდმდე გასატანისა ცოდვათა შესუბუქება მუნ თანაწა სატანისა ვის შვენის ლომსა ხმარება შუბისა ფარში მშერისა მეფისა მზის თამარისა ღაწვ ბალახშ თმაგიშერისა მას არავიცი შევკადრო შესხმა ხოტებისა შერისა მისთა ჭრეტელთა ყანდისა მირთმა ხამს მართ მიშერისა თამარს ვაქებდეთ მეფესა სისხლისა ცრემლდა თხეული ვთქვენი ქებანი ვისნი მე არ ავად გამორჩეული მელნად ვიხმარე გიშრის ტბა და კალმად მენარხეული ვინცა ისმინოს დაესვას ლახვარი გულსახეული მიბრძანეს მათად საქებრად თქმალექსებისა ტკბილისა ქება წარფთა და წამწამთა თმათა და ბაგეკბილისა ბროლ ბალახშისა თლილისა მის მიჯრით მიწყობილისა გასტეხს ქვასაცა მაგარსა ვრდემლი ტყვისალ ბილისა აწენა მინდა გამოთქმათ გული და ხელოვანება ძალი მომეც და შეწევნა შენგნით მაქვს მისზე გონება მით შევეწივნეთ ტარიელს ტურფადაცა უნდა ხსენება მათ სამთა გმირთა მნათობთა სჭირს ერთმანერთის მონება მოდავსხდეთ ტარიელისთვის სრემლი ბუდის შეუშრობილი მისებრი მართ დაბადებით ვინცა ყოფილა შობილი დავჯა რუსთველმა მგავლექსე მისთვის გულა ხვარ სობილი აქამდის ამბადნა თქვამი აწ მარგალიტი წყობილი მე რუსთველი ხელობითა ვიქმ საქმეს ამადარი ვის მორჩილებს ჯარის პათა მისთვის ვხელობ მისთვის მკვდარი დაუძლურდი მიჯნურთათვის კვლა წამალი არსითარი ანუ მომცეს განკურნება ანუ მიწამეს სამარი ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები ვით მარგალიტი ობოლი ხელის ხელსა გოგმანები პოვედა ლექსად გარდავთქვი საქმე ვქმენ საჭოჭმანები ჩემ მან ხელმქმნელ მან დამმართოს ლაღმან და ლამაზ მანნები თვალთა მისგან უნათლოთა ენად რამცა ახლად ჩენა აჰა გული გამიჯნურდა მიხდომია ველთა რბენა მიაჯეთ ვინ ხორცთა დაწვა კმარის მისცე სულთა ლხენა სამთა ფერთა საქებელთა ამის ლექსთან უნდა ვლენა რაცა ვისრა ბედმან მისცეს დასჯერდეს და მას უბნობდეს მუშა მიწყე მუშა კოპდეს მეომარი გულოვნობდეს კვლა მიჯნურსა მიჯნურობა უყვარდეს და გამოსცნობდეს არცა ვისგან დაიწუნეს არცა სხვათა უწუნობდეს შაიროვა პირველადვე სიბრძნისაა ერთი დარგი
საღმრთო, საღმრთოდ გასაგონი, მსმენელთათვის დიდი მარგი. ყლააკაცა ეამების, ვინცა ისმენს კაცი ვარგი, გრძელი სიტყვა მოკლე დითქმის, შაირია ამად კარგი. ვითაც ხენსა შარაგრძელი და გამოსდის დიდი რბევა, მობურთალსა მოედანი მართლად სემა მარჯვე თქნევა, მართაგრევე მელექსესა ლექსთა გრძელთა თქმა და ხევა, რა მისჭირდეს საუბარი და დაუწყოს ლექს მან ლევა. მაშინ განახეთ მელექსე და მისი მოშაირობა, რა ვეღარ მიხვდეს ქართულსა, დაუწყოს ლექს მან ძვირობა, არ შეამოკლოს ქართული, არ აქმნა სიტყვა მცირობა. ხელმარჯვეთ სცემდეს ჩოგანსა, იხმაროს დიდი გმირობა. მოშაირი არ აქვიან თუ სადმე თქვას ერთი ორი, თავი ყოლა ნუგონია მელექსეთა კარგთა სწორი, განაღათქვას ერთი ორი უმსგავსო და შორიშორი, მაგრა იტყვის ჩემის ჯობსო, უცილობლობს ვითა ჯორი. მეორე ლექსი ცოტაი ნაწილი მოშაირეთა, არ ძალუცრულქმნა სიტყვათა გულისა გასაგმირეთა, ვამსგავსე მშვილდი ბედითი ყმაწვილთა მონადირეთა, დიდსა ვერ მოკვლენ, ხელად აქვს ხოცა ნადირთა მცირეთა. მესამე ლექსი კარგია სანადიმოდ სამღერელად, სააშიკოდ სალაღობოდ ამხანაგთა სათრეველად, ჩვენ მათიცა გვეამების, რაცა ოდენ თქვან ნათელად. მოშაირე არ აქვიან, ვერა სიტყვის ვინცა გრძელად. ხამს მელექსე ნაჭირვებსა მისსა ცუდად არ აბრკმობდეს, ერთი უჩნდეს სამიჩნურო, ერთსა ვისმე აშიკობდეს. ყოლსა მისთვის ხელოვნობდეს, მას აქებდეს, მას ამკობდეს, მისგან კიდე ნუ რა უნდა, მისთვის ენა მუსიკობდეს. ჩემი აწცანით ყოველმან, მას ვაქებ ვინცა მიქია, ესე მიჩნს დიდად სახელად არ თავი გამიქიქია, იგია ჩემი სიცოცხლე, უწყალო ვითა ჯიქია, მისი სახელი შეფარვით ქვემორე მითქვამს მიქია. თქვა მიჯნურობა პირველი და ტომი გვართა ზენათა, ძნელად სათქმელი საჭირო გამოსაგები ენათა, იგია საქმე საზეო მომცემი აღმაფრენათა, ვინცა ეცდების თმობამცა ჰქონდა მრავალთა წყენათა. მას ერთსა მიჯნურობა საჭკვიანნი ვერ მიხვდებიან, ენა დაშვრების მსმენლისა ყურნიცა დავალდებიან, თქვენ ხელობანი ქვენანი, რომელნი ხურცთა ხვდებიან, მართ მას ვეჰბაძვენ, თუ ოდეს არსიძვენ, შორით ბნდებიან. მიჯნური შმაქსა გვიქვიან არაბულითა ენითა, მით რომე შმაგობს მისისა ვერ მიხვდომისა წყენითა, ზოგთა აქვს საღმრთო სიახლე დაშორების აღმაფრენითა, კვლა ზოგთა ქვეუც ბუნება კეკლუცთა ზედაფრფენითა. მიჯნურსა თვალად სიტურფე მართებს მართვითა მზეობა, სიბრძნე სიუხვე სიმდიდრე სიყმე და მოცალეობა, ენა გონება დათმობა მძლეთა მებრძოლთა მძლეობა, ვისცა ეს სრულად არასჭირს აკლია მიჯნურთ ზნეობა. მიჯნურობა არის ტურფა საცოდნელად ძნელი გვარი, მიჯნურობა სხვა რამეა, არ სიძვისა და სადარი, იგი სხვა, სიძვა სხვა, შუაუზის დიდი ზღვარი. ნუ ვინ გარევთ ერთმანერთსა, გესმის ჩემი ნაუბარი. ხამს მიჯნური ხანიერი, არ მეძავი ბილწი მრუში, რა მოშორდეს მოყვარესა გაამრავლო სულთქმა უში, გული ერთსა დააჯეროს, კუშტი მიხვდეს თუნდა ქუში, ძულს უგულო სიყვარული,
ხვევნა კოცნა მტლაშა მტლუში. ამა საქმესა მიჯნური, ნუ უხმობს მიჯნურობასა, დღეს ერთი უნდეს ხვალე სხვა, სთმობდეს გაყრისა თმობასა, ესე მღერასა ბედითსა ჰგავს ვაჟთა ყმაწვილობასა. კარგი მიჯნური იგია, ვინ იქმს სოფლისა თმობასა. არს პირველი მიჯნურობა არ დაჩენა ჭირთა, მალვა. თავის წინა იგონებდეს, ნიადაგმცა ჰქონდა ხალვა. შორით ბნედა, შორით კდომა, შორით დაგვა, შორით ალვა, დათმოს ხრომა მოყრისაგან, მისი ჰქონდა შიში კრძალვა. ხამს თავის სახვაშიაც საარვისთან ამჟღავნებდეს, არბედითად აიზმიდეს, მოყვარესა აყივნებდეს, არსით უჩნდეს მიჯნურობა, არასადა იფერებდეს, მისთვის ჭირილ ხინად უჩნდეს, მისთვის ცეცხლსა მოიდებდეს. მას უშმაგო ვითმიედოს, ვინ მოყვარე გაამჟღავნოს, ამის მეტი რამცა ირგო, მას ამნოს და თვითცა იმნოს, რათა მცაღა ასახელა, რა სიტყვითა მიაყიმნოს, რა ჰგავა თუ მოყვარესა კაცმან გული არ ადგინოს. მიკვირს კაცი, რად იფერებს საყვარლისა სიყვარულსა, ვინცა უყვარს, რა დაყივნებს მისთვის მკვდარს და მისთვის წყლულსა. თუ არ უყვარს, რა დარასძულს, რა დაყივნებს რაცა ზულსა. ავსა კაცსა, ავი სიტყვა ურჩევნია სულს გულსა. თუ მოყვარე მოყვრისათვის ტირს, ტირილსა ემართლების, სიარული მარტოობა შვენის, გაჭრა დაეთვლების, იგონებდეს მისგან კიდენ ურაოდეს მოეცლების, არ დააჩნდეს მიჯნურობა სჯობს, თუ კაცსა ეახლებს.